მოგესალმებით. ზაქარია პალიაშვილი სახელმწიფოებრივად მოაზროვნე კომპოზიტორი. იმდანაც რამდენადაც საქართველოს ხანგრძლივი ისტორიული არსებობის მანძილზე მეტწილად დაპყრობილი ქვეყანა იყო, ხოლო რუსული ანექსიის ყველაზე სავალალო შედეგი სახელმწიფოებრივი აზროვნების დაქვეითება აღმოჩნდა, მე-19 საუკუნის ბოლოს ქართველებს სახელმწიფოებრივ ნაციად ვეღარ მოვიაზრებთ. პოლიტიკური და ეკონომიკური კაპიტალისგან დაცარიელებულმა ქვეყანამ უდიდესი კულტურული მემკვიდრეობის გამო მხოლოდ კულტურის მფლობელი ნაციის იმიჯის შენარჩუნება გაშეწლო. პერმანენტული ჯანყი რუსეთის გეოპოლიტიკის მარწუხებიდან თავის დასახსნელად ევროპულ სივრცესთან კვლავ დაბრუნების ცხოველი მოთხოვნილება სწორედ ამ დაუბალანსებელ სოციოკულტურულ რეალობას უკავშირდება. გაურკვეველი მომავლის ქვეყანა მე-19 საუკუნეების მიჯნაზე დიადი წარსულის აჩრდილებით ცხოვრობდა და საუკეთესო დროების დასრულებას მისდიროდა. შემთხვევით არ იქცა ვახდრონი დრონი იმ პერიოდის ქართველობის განწყობის სიმბოლოდ. კულტურის უდიდესი საბადოს ფლობელი, მაგრამ პოლიტიკური აზროვნების მიღმა დარჩენილი ქვეყნის აღშენებლობის პროცესში ერთიორად იზრდება ხოლმე ინდივიდების, როგორც მაორგანიზებელი ეროვნული ძალის როლი. ამ დროს შვა საქართველოს ილია ჭავჭავაძე, მისი თანამოაზრეები, ქართულმა მუსიკალურმა სამყარომ კი ოდნავ მოგვიანებით ფალიაშვილი და სხვა ქართველი კლასიკოსი კომპოზიტორები. ქართული საერო პროფესიული მუსიკის ისტორიაში ფუძემდებლური როლის გარდა ზაქარიამ ქართული მუსიკა ჩამოყალიბებისთანავე უდიდეს სიმაღლემდე აიყვანა, რა დღეს თუნდაც საქართველოს დამოუკიდებლობის კულტურის გაბრჭყვნის ხარაში შექმნილი აბესალომ და ეთერი, სადაც ქართული ლიიბეს თოდის იდეა პეტრიცის და რუსთაველის მიერ ღვთაებრივი შინაარსით დატვირთული სიყვარულის გაგებას ეფუძნება. ცხადია, სხვა კლასიკოსებიც მოღვაწეობდნენ ქართული მუსიკის გზის გაკვლევაში, მაგრამ ზაქარიას მიერ შესრულებული ეროვნული მისია მუსიკის კლასიკოსის როლს მნიშვნელოვნად აღემატება. სახელმწიფოებრივი აზროვნება კომპლექსური მოღვაწეობის სტილს გულისხმობს, რაც აისახა კიდეც კომპოზიტორის მრავალმხრივ საქმიანობაში: პედაგოგიური, საშემსრულებლო, სამეცნიერო ფოლკლორული, საზოგადოებრივი. ეროვნული გზავნილებით სავსეა მისი საოპერო გუნდებიც, რომლებიც შეძლოა დამოუკიდებელი საქართველოს მარადიულობისა და სახელმწიფოებრივი სიძლიერის სიმბოლოთაც მოვიაზროთ. მუსიკალური კულტურის სფეროში მრავალმხრივი ინტენსიური მოღვაწეობით ზაქარიამ თავის მხრივ გამოიყვანა ერი უძრაობიდან. კომპოზიტორის სოლფაქმაზე უდიდესი გავლენა მოახდინა თბილისის კათოლიკურ ეკლესიაში მიხელ თამარაშვილის პროქართული ქადაგებების მოსმენამ, ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი პლაცდარმის, ქართველთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების პროდასავლური შინაარსის შეკრებებმა, ლადო აღნიაშვილის ეთნოგრაფიული ქოროს წევრობამ, რამაც ჩამოუყალიბა ეროვნული მთლიანობის და არაფოლკლორული დიალექტების უბრალო კონგლომერატის განცდა. საგულისხმოა, რომ ეროვნული მუსიკალური სფეროს მოვლა პატრონობას მან იქამდე მიჰყო ხელი, ვიდრე კონსერვატორიის დირექტორი და საყოველთაოდ აღიარებული კომპოზიტორი გახდებოდა. სახელმწიფოებრივი აზროვნება ხომ ძალაუფლების ფლობასთან არაა დაკავშირებული. რუსეთში საფუძვლიანი ცოდნის მიღების სურვილიც ზაქარიას მხოლოდ დიდი სახელმწიფოებრივი საქმეებისთვის სჭირდებოდა. ილია განიცდიდა იმას, რომ ახალგაზრდებს, რომელთაც ამოძრავებდათ განათლების მიღების ქვეყნის აღმშენებლობაში ჩართვის სურვილი, მათგან მხოლოდ მცირე ნაწილს გააჩნდა სამოქმედო პროგრამა. ერთ-ერთი ასეთი ახალგაზრდა სწორედ ზაქარია იყო. იგი რუსეთში სასწავლებლად ჩასული ქართველების ძალებით ქართული მუსიკის საღამოებს მართავდა, რითაც ხელი შეუწყო ქართული მუსიკის პოპულარიზაციასაც და საბოლოოდ დაასამარა კავკასიიდან ინდოეთამდე ირანული მუსიკის უპირატესობის დემაგოგიური იდეა, რომელსაც მუსიკოსი დიმიტრი ბორეცკი რუსეთში ქადაგებდა. ცხადია, ეს სტერეოტიპი ილიამ ჯერ კიდევ 1896-ში დაამარცხა წერილით ქართული ხალხური მუსიკის შესახებ, მაგრამ ტექსტი რუსული საზოგადოებისთვის ხომ უცნობი იყო. ზაქარიამ კი სმენითი შტაბაჭდილებების დონეზე შეამეცნებინა რუსეთის მუსიკალურ საზოგადოებას, რომ ქართული მუსიკა სრულიად განსხვავებული ინტონაციური ფენომენია. ილიას მსგავსად, ყმაწვილი ფალიაშვილიც დიდი ეროვნული სამოქმედო პროგრამით ბრუნდება საქართველოში. როგორც ქართული ფილარმონიული საზოგადოების გამგეობის მდივანი, საზოგადოების გუნდის კონცერტებით უსასყიდლოდ უწევდა პოპულარიზებას ფოლკლორს, სამღვდელოების წინაშე აღსრულებდა მართლმადიდებლურ საგალობლებს. როგორც ქართულ ენაზე ოპერების გამმართველი ამხანაგობის მოგვიანებით ფილარმონიული საზოგადოების საოპერო კომისიის წევრი, დირიჟორობდა სპექტაკლებს, რამაც ხელი შეუწყო ეროვნული საოპერო სფეროს განვითარებას. ქართულად ოპერების დადგმით თანდათან მწიფდებოდა ქართული საზოგადოების ეროვნული საოპერო ხელოვნებისადმი ინტერესი. ციტატა.
ზაქარია მონაწილეობდა ქუთაისის ფილარმონიული საზოგადოების და მისი გუნდის ჩამოყალიბებაში. 1916 წელი. Მან დაარწმუნა ქუთაისლები, რომ ყველა წინაპირობა არსებობდა საოპერო სფეროს განვითარებისთვის. მხარი დაუჭირა სამუსიკო სკოლის ქუთაისში დაარსების იდეას და ქუთაისელ ახალგაზრდებს თბილისის კონსერვატორიისკენ გაუკვალა გზა. აბასალომ დეთერის მორიგი ქუთაისური სპექტაკლის ჰონორარი მან სრულად გადარიცხა 1928 წლის 10 მაის ხანძრის შედეგად განადგურებული ქუთაისის ერთ-ერთი ქუჩის, ამჟამად შაუმიანია ეს ქუჩა, რეაბილიტაციის და დაზარალებულების ფონდში. ზაქარია ჩართული იყო ვალერიან მიზანდარის მიერ 1917 წელს დაარსებული სამხედრო სასულე ორკესტრის, 1918-დან სახალხო გვარდიის სასულე სამხედრო ორკესტრის მუშაობაშიც, აფასებდა მის რეპერტუარსა და შესრულების დონეს. სახელმწიფოებრივად მოაზროვნე, სულით რეფორმატორი კომპოზიტორი, სამუსიკო განათლების სისტემის რეორგანიზაციაზე ყმაწვილკაცობიდან ფიქრობდა. რუსეთში განგზავრებამდე არც კი სცადა სტიპენდიის სასწავლებლიდან მიღება, რომ ვალში არ ყოფილიყო მის ხელმძღვანელობასთან. ამ სინდისის ქენჩნას არ შეეწუხებინა, რადგან სამომავლოდ არათუ სამუსიკო სასწავლებლის, არამედ ზოგადად მუსიკალური სწავლების სისტემის რეფორმირებას გეგმავდა საქართველოში. უდიდესი წინაღობის მიუხედავად, მან კონსერვატორიის სასწავლო პროცესი გააქართულა და რუსეთის მუსიკალური საზოგადოების დირექტივებისგან გაანთავისუფლა, რასაც საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მორიგ გამარჯვება დაღიქვამდა. ზაქარიას გამომუშავებული ჰქონდა ისტორიული არსებობის განცდა, რაც გულისხმობს ისტორიულ პროცესში ცნობიერ მონაწილეობას და მისი ცარიელი ადგილების საზრისით შევსებას. დროთა კავშირზე ზრუნვა ილიას მოღვაწეობის ქვაკუთხედი იყო. ეპოქალური ქარტახილების გამო ბუნებრივი განვითარების ძიებიდან ამოვარდნილი ერი, ხომ სწორედ ილიამ დააბრუნა ისტორიაში. თერგდარეულთა იდეალებით აღზრდილ ფალიაშვილსაც ჰქონდა გაცნობიერებული, რომ დროთა კავშირი გულისხმობს არაერთი საუკუნის მეორეში მექანიკურად გადასვლის გაცნობიერებას, არამედ ქვეყნის საუკეთესო დროების ერთმანეთთან შერწყმის უნარს, რამაც მომავლის მიზნებისგან უნდა მომართოს ერის ზოგადი და მუსიკალური ცნობიერება. ილიასთვის ერის ხანიერების და კულტურის კაპიტალის საუკეთესო საბუთი ქართული ზეპირსიტყვიერება და სამუსიკო ფოლკლორი იყო. ზაქარიასაც ქართული სიმღერაგალობის პატრონობა უპირველეს მისიად ჰქონდა გადაქცეული. იგი სწორედ ილიას პრინციპით ხელმძღვანელობდა. ერის დაცემა და გადახსირება მაშინ იწყება, როცა ერი თავისა უბედუროდ თავის ისტორიას ივიწყებს. ციტატა. კომპოზიტორი ფოლკლორის შეუსწავლებლობას ეროვნული განსაცდელის კვალიფიკაციას აძლევდა. ყოველი ერის სახალხო სიმღერა, როცა ჯერ კიდევ შეუკრებელი ნოტებზე გადაუღებელი და განუვითარებელია, ისტორიის მსვლელობის დიდ განსაცდელში იმყოფება. ციტატა. ზაქარია სამღვდელოებას და სამოქალაქო საზოგადოებასაც მოუწოდებდა საგანძურის მოვლისკენ, რადგან მათი შეუსწავლებლობა ამ საუნჯის დაკარგვის შეუქცევად პროცესს გამოიწვევდა და მუსიკის მომავალს შეაფერხებდა. სახელმწიფოებრივ ცნობიერებამდე აყვანილი მაღალი სამოქალაქო ცნობიერება ეფუძნება ერთგვარ კონსტრუქციად ჩამოყალიბებულ იერარქიულ აზროვნებას, რომელიც გამოირჩევა მკაფიო სამოქმედო გეგმით. ასე ეტაპობრივად შექმნა ილიამ სახელმწიფო ინსტიტუტები, რადგან სწორედ მას ჰქონდა პირველ რიგში მაღალი სამოქალაქო ცნობიერება აყვანილი სახელმწიფოებრივ ცნობიერებამდე. ზაქარიაც ძალზე თანმიმდევრული იყო თავის მოღვაწეობაში. ილიას თაობამაც ეროვნული ინსტიტუტების ინსტიტუციური მექანიზმების შექმნისთვის მეტი ენერგია დახარჯა, ვიდრე შემოქმედებისთვის. ზაქარიამაც შეგნებულად შეიზღუდა დრო საკომპოზიტორო აქტივობებისთვის, რადგან თვლიდა, რომ პირველ რიგში ეროვნული მუსიკალური საგანძურისთვის უნდა მოევლოდა სწავლების წური სისტემით აღეზარდა ეროვნული კადრები. შემოქმედებითი საქმიანობის მორალური უფლება ზაქარიამ საკუთარ თავს მხოლოდ ამის შემდეგ მისცა. სახელმწიფო ინტერესების დონეზე მოაზროვნე ადამიანი მუდამ ორიენტირებულია ჩვენზე და არა ჩემზე. ამიტომაც იყო ილიას უდიდესი ტკივილი საგანი გათითოკაცებული საქართველო. ყველამერთა და თითოეულმა ცალ-ცალკე უნდა იცოდნენ, რომ იგი განუყოფელი ნაწილია ერისა და ამიტომაც თავის კეთილდღეობას უნდა ეძებდეს მთელი ერის კეთილდღეობაში და არა ცალკე. ზაქარიაც ყველას მოუწოდებდა სიმღერების ჩაწერისა და თბილისის ფილარმონიული საზოგადოებისთვის გაგზავნისკენ. ამ საზოგადო საქმეში ინტრიგების ურთიერთშუღლის ალაგმისკენ. ერთ-ერთის შეგნებულ მტრობას იგი ბოროტმოქმედებას ადარებდა, რაც სიმღერის სპეციფიკაში გაუთვითცნობიერებელ ან დაუდევარ ხალხზე მეტად აზარალებდა კულტურას. დავივიწყოთ ყოველი ჩვენი კერძო ანგარიშები ძმურად, ერთმანეთს ხელი ჩავკიდოთ და შეერთებული ძარით და შეგნებულად ვიმუშაოთ. ვისაც როგორ შეგვიძლია,
იმის დაგვარად ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ სასარგებლო საქმეში. განაახლა, როცა გვეკარგება ის განძი, რომელიც ყოველ ხალხის სიამაყეს შეადგენს, კინკლაობის დროა. ციტატა. ზაქარიას წერილები ფოლკლორსა და საეკლესიო საგალობლებზე ეროვნული მემკვიდრეობის მოვლის ერთგვარი სამოქმედო პროგრამაა. მათში სახელმწიფოებრივ აზროვნებაზე მიგვა ნიშნებს სამოქალაქო ცნობიერების ამაღლებისკენ, საქვეყნო საქმის კეთებისკენ საყოველთაო მოწოდება. ვიწრო ეთნომუსიკოლოგიური საკითხის საქართველოს სამომავლო პერსპექტივასა და ამავე დროს გლობალურ მსოფლიო კონტექსტში განხილვა. ილიას და თერგდალეულთა მოღვაწეობა ნაკარნახევი იყო საქართველოს ევროპულ სივრცესთან, როგორც ბუნებრივ მენტალურ გარემოსთან კვლავ ინტეგრირების სურვილით. მწერლისთვის ევროპელობა ეროვნული შეცნობით მიიღწეოდა, რადგან ქართული ტრადიციების სიღრმეში ის ბუნებრივად იდო. ევროპულ ორბიტაზე საქართველოს გასვლის საუკეთესო გზად ზაქარიას სიმღერების ნოტებზე გადატანა და ევროპაში პოპულარიზაცია მიაჩნდა. ქართული საკომპოზიტორო სკოლაც მისი აზრით ეროვნული სამუსიკო ცნობიერების ევროპულ მუსიკალურ სისტემასთან შერწყმას და ზოგად ევროპული მუსიკის მიღწევების ეროვნულ კონტექსტში გააზრებას უნდა დაფუძნებოდა. საგულისხმოა, რომ სამსახურეობრივი ვალდებულების მიღმა უანგაროდ ქვეყნის სამსახურში ყოფნას ილია ღვაწლს უწოდებს. ზაქარია ფალიაშვილი სწორედ სახელმწიფოებრივად მოაზროვნე კომპოზიტორია, რომელმაც ერის მუსიკალური ცხოვრების სხვადასხვა სფეროში პირად სარგებელზე ფიქრის გარეშე იმოღვაწა და ძირეული ცვლილებებით საიმედოდ გაკვალა ქართული საერო პროფესიული მუსიკის პროდასავლური გზა. თუკი ილიამ შექმნა ეროვნული იდეოლოგია, ახალი ესთეტიკური პლატფორმა, სალიტერატურო ნორმები, ზაქარიამ საერო პროფესიული საკომპოზიტორო აზროვნება. ეროვნული მუსიკალური ხელოვნების პატრონობისა და სამომავლო განვითარებისთვის ასე საჭირო პიროვნული თუ პროფესიული ღირებულებების სისტემა. სასწავლო რეფორმით კი მისანი სიზუსტით განსაზღვრა ქართული მუსიკალური განათლების სწორი სამოქმედო გეგმა. მადლობა ყურადღებისთვის.